დავით მხეიძის სახელობის კინოფოტომატიანეს მუზეუმში ცნობილი ქუთაისელი ფოტოხელოვნის დავით მხეიძის ფოტო გამოფენა დღეს გაიხსნა. განახლებულ მუზეუმში მისი პერსონალური გამოფენა პირველად მოეწყო. გიორგობას დაგეგმილი ღონისძიებები უამინდობის გამო გადმოტანილი იქნა დღეს 25 ნოემბერს და ფოტოკინო მატიანის მუზეუმში მოეწყო პირველად დავით მხეიძის გამოფენა. ვიცით, რომ ეს მუზეუმი ატარებს დავით მხეიძის სახელს. გამორჩეულ ქუთაისელ ფოტოხელოვანს ჰქონდა ძალიან საინტერესო ფოტოები გადაღებული ჩვენი ქვეყნის თვალსაჩინო წარმომადგენლებზე. გამოვიდა ძალიან საინტერესო გამოფენა. აქ წარმოდგენილი არის 38-ამდე ფოტო ცნობილი ადამიანების, მეცნიერების, ხელოვანების და სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლების, რომელიც ქმნიან ჩვენი ქვეყნის კულტურასა და ისტორიას. დავით მხეიძის ფოტოსახელოსნო მეოცე საუკუნის შუა პერიოდის 40-50-იანი წლების ქუთაისში დღევანდელ პირველ სკოლასთან იყო განთავსებული. მის ფოტოობიექტივში არაერთი მაშინდელი გამოჩენილი ხელოვანი თუ მეცნიერი მოხვედრილა. ამ ფოტოების დათვალიერების საშუალება დღეს ქუთაისელ საზოგადოებას მიეცა. დავით მხეიძეს მაშინდელი ხელოვანები მაღალი დონის ფოტოგრაფად თვლიდნენ და ამბობდნენ: ეს არ არის უბრალოდ ფოტოგრაფი, ეს არის პოეტი შეჭრილი ფოტოგრაფიაში. ბატონი დავითი, პირველად სადაც ჩვენი მუზეუმი იყო განთავსებული, მისი სახელოსნო იქ ფუნქციონირებდა. ამიტომ გადაწყვიტეთ, რომ გაგუკეცებია ისი პერსონალური ფოტოსურათების გამოფენა, რათა მისი სული აი ახალ შენობაში, ასე რომ ვთქვათ, დატრიალებული იყოს შენობა. შევეცადეთ ყველა მისი არსებული ფოტომასალა გამოგვეყენებინა და წარმოგვედგინა ჩვენი თანა მოქალაქეებისათვის. დღეს ფოტო კინომატიანის მუზეუმსაც აქვს ძალიან საინტერესო გამოფენა, თვითონ აი ამ მუზეუმის სახე მოსახელის დავით მხეიძის მეგობრების ფოტოებია გამოფენილი. ესენი არიან ადამიანები, რომლებიც მაშინდელ ქართულ კულტურულ საგანმანათლებლო და საზოგადოებრივ სივრცეს წარმოადგენენ და ბატონ დავითის გადაღებული სურათებში წარმოდგენილი არიან გალაკტიონ ტაბიძე, პაოლო იაშვილი, იპოლიტე ხვიჩია, ტიციან ტაბიძე, შალვა დადიანი და სხვები, რომლებიც მაშინდელი საქართველოს ასე ვთქვათ კოლორიტული და საზოგადო მოღვაწეები გახდნენ. გამოფენა ძალიან საინტერესოა, მე ვფიქრობ ყველა ქუთაისელმა უნდა ნახოს და ზოგადად ვფიქრობ, რომ ესეთი გამოფენების ასე ვთქვათ სიმრავლე ძალიან წაადგება კულტურას და საყოველთაოდ საზოგადოებას. დავით მხეიძის სახელობის ფოტოკინომატიანის მუზეუმი 1953 წლის 24 ნოემბერში იქმნა და ისტორიულ ეთნოგრაფიული მუზეუმის შენობაში განთავსდა. ფონდში დაცულია 5000 ფოტოსურათი, 30000 ფოტონეგატივი, 110 კომპაქტ დისკი 30000-იანი კადრით, 45 16 მმ-იანი და 55 35 მმ-იანი ფოტოფირით, რომლებზედაც ქუთაისის ყოფა-ცხოვრების 100-წლოვანი ისტორიის კადრებია ასახული. გამოფენა კინოფოტომატიანის მუზეუმში ერთ კვირას გასტანს.